Şimdi sektörü daşçazı orientire bul narkopolitika saprotestebs da fundamentur da realur reformas itxos. Narkopolitika zeme muşave organizasiya biz şepasebit sakartveloşi narkopolitika kulav represiuli xasiyatisa da is tsamil damokidebuli adamianebis daşçisa da sapolitsio kontrolis logikaze dgas. Soret am midgomis şedeks uçodeben iseni Zura Nijaradzis dakavebas. Mas piradi moxmarebisatvis minimaluri raodenobis narkotikuli saşvalebebi hkonda. Tumtsa 8-dan 20 tsvamdian uvado patimroba emukreba. Soret mis დაკავებამ კიდევ ერთხელ გახადა აქტუალური საკითხი თუ როგორი უნდა იყოს ნარკოპოლიტიკა საქართველოში. მოსაზრებები რატი წერავან მოისმინა. Საკითხი კიდევ ერთხელ გააქტიურდა მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა რომ სამართალდამცველობა დააკავეს ზურა ნიჟარაძე ახალგაზრდა მამაკაც 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება სახელმწიფო ბრალდება მას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შენახვას გასაღების მიზნის გარეშე ედავება არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს რომლებიც ხელს აწერენ განცხადებას მიაჩნიათ რომ საქართველოში ნარკოპოლიტიკა რეპრესიული ხასიათის და ის ნარკო წამალდამოკიდებული ადამიანის დაჯისა და საპოლიციო კონტროლის ლოგიკაზე დგას. მესამე სექტორი მოუწოდებს საგამოძიებო უწყებას, რომ გაითვალისწინონ საქმეში არსებული გარემოებები, ასევე გაითვალისწინონ დაკავებული სპირონება და გაუფორმონ საპროცესო შეთანხმება ზურაბ ნიჟარაძეს. გარდა ამისა, მესამე სექტორი მიმართავს როგორც აღმასრულებელ, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლებას, რომ გადაიხედოს და შემსუბუქდეს ქვეყანაში არსებული მკაცრი ნარკოპოლიტიკა. Ევროპაში ვართ ალბათ უკანასკნელი ქვეყანა, სადაც ესეთი მკაცრი ნარკოპოლიტიკა არსებობს, სადაც ამხელა საჯელებია და სადაც დოზები ისე აბსურდულად არის გაწერილი, როგორც არის. ანუ დღესაც კი შესაძლებელია პირადი მოხმარებისთვის სამყოფი დოზისთვის ადამიანი ნახევარი ცხოვრებით მოხდეს ციხეში, რაც ნუ ყოველგვარ რაღაცა ლოგიკას ცდილდება. და ხო, აი ესე პერიოდულად სამწუხარო ზურა არ არის პირველი და კიდევ უფრო სამწუხაროდ ბოლო შემთხვევა. ერთადერთი გამოსავალი არის მოქალაქეების გაერთიანება, თანხის შეგროვება და ამ გზით, თქვა საპროცესო შეთანხმების გზით ადამიანის დახსნა, იმიტომ რომ თუ არსებითი განხილვა შედგა, მოსამართლეს საუკეთესო შემთხვევაში 8 წელზე ნაკლების გამოტანა ვერ შეეძლება. განსაკუთრებით პრობლემური არის ის, რომ ბევრი ნივთიერებას კვლავაც უსამართლოდ აქვს ოდენობა განსაზღვრული და უმცირესი ნაწილაკების ფლობისთვისაც კი შეიძლება ადამიანს პასუხისმგებლობა დაეკისროს, არ ვიცი, დიდი ან განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების ფლობის ის რაც შემდეგ უკვე ითვალისწინებს ძალიან მკაცრ სასჯელებს. ამიტომაც ამ მიმართულებით ცალსახად შესაძლებელი არის მიდგომები. ცალსახად სახელმწიფომ უარი უნდა თქვას ადამიანების დასჯაზე და სადამსჯელო მექანიზმები უნდა იყოს გამოყენებული მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში. ხოლო ნარკოპოლიტიკასთან და ნარკოტიკებთან დაკავშირებულ გამოწვევებთან ბრძოლის დროს სახელმწიფოს მთავარი იარაღი უნდა იყოს პრევენციაზე, განათლებაზე და ჯანდაცვის სერვისებზე მიმართული ნაბიჯები. Zura Nijaradzis dakavebastan dakavshirebit ganzkhadebas avtseleben klubebi, mat shoris klubi Khidi da Kibe, romlebits apirebe rom mat mier chatarebuli ghonisibebidan shemosuli tankhis natsili gadarichxon Patimris ojakhtan Zurab Nijaradzis sakmeze, shemdegi sasamartlo protsesi dekemberschi chanishts.